კარგი იქნება თუ ჩავეყალიბებ მაშინ ითქვას ეს სია დაიგოს მინარის კლანის წევრი და შესაძლებელია შემოსაჭრომ იყოს ეს გადაწყვეტილება რომ ვინც ვერ მოხვდება ამ სიაში და შესაბამისად ამ სიის დისკრიმინაციასაც ავიტანთ ბოლო-ბოლო შეიძლება სასამართლო კონკურსი ხო შეიძლება ერთნა სამუდამო დასრულდეს ეს თემა რომ თქვა რომ ვინარის ეს კლანის წევრი გასახელებს გასაგებია რომ მე კლანის ისაუბრო სხვა მოსამართლეს რაღაცნაირად შეურაცხყოფა არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, განსახილველი, კერძოდ არის რეგლამენტში შესატანი ცვლილებები, საკანონმდებლო ცვლილებებიდან გამომდინარე, ასევე ადმინისტრაციული კომიტეტის და სადისციპლინო კოლეგიის წევრების არჩევის საკითხები იქნება განხილული და ასევე კონფერენცია მოისმენს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დივნის, ასევე დამოუკიდებელი ინსპექტორის და საერთო სასამართლოების დეპარტამენტის